თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას რეგიონის მთავარ არხზე და მე მისი წამყვანი სულხან მესხიძე ვარ. გამარჯობა. ამერიკამ უკრაინაში ომის გამო სანქციები გააფართოვა და სხვა პირებთან ერთად მათში მოაქცია ოთარ ფარცხალაძე, რომელსაც რუს ქართველი ოლიგარქი უწოდა. ყოფილმა მთავარმა პროკურორმა საქართველოში თავის სახელზე გაფორმებული უძრავი ქონება, მათ შორის ეკლესია, შვილს აჩუქა. ამ ნაბიჯით შესაძლოა მან შვილს უფრო დიდი საჩუქარიც გაუკეთა. Შვილიც სანქციების რისკის ქვეშ დააყენა. Ამ ყველაფრის პარალელურად მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება გავრცელოს შტატების მიერ დაწესებული სანქციები ფარცხალაძეზე, როგორც საქართველოს მოქალაქეზე, ანტიკონსტიტუციურია და უდანაშაულობის პრეზუმციას არღვევს. სებმა გაიზიარა მართველი გუნდის არგუმენტები და გამონაკლისი დაუშვა. Ამით საქართველოს ეროვნულმა ბანკმა საფინანსო სექტორის დაზიანების რისკები გაზარდა და ვალუტის სტაბილურობას შეუქმნა საფრთხე. სები ერთი კაცის სამსახურში. დღეს მთავარ თემაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. Პირველი ჩემს შეკითხვებს ეკონომისტი ნოდარ სირბილაძე უპასუხებს, რომელიც დისტანციურად გვერდება. მოგესალმებით ბატონო ნოდარ, გესმით ჩემი ხმა. მოგესალმებით ბატონო სულხან, დიახმის მის. Მოდით ნოდარ, ვიდრე რისკებზე ვისაუბრებთ, თავდაპირველად სების მიერ წამოყენებულ არგუმენტებზე რომ გავაკეთოთ აქცენტი, რამდენად დამაჯერებელი იყო ის არგუმენტები, რაც განმარტა თავის დროზე ნათელა თურნავა? კი ბატონო, ნუ პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ საერთოდ არ იყო დამაჯერებელი ეს არგუმენტები და არაფერს არ ემსახურება რეალურად. ჩვენ პროცესებს რომ მივყვეთ თავიდან, დავინახეთ, რომ პირველ ეტაპზე და სანქცია ეროვნულმა ბანკმაც, მათ შორის და შეუზღუდა ანგარიშებზე თომაც ოთარ ფარცხალაძეს, თუმცა შემდგომში ეს გადაწყვეტილება გადათქვა დაუსაბუთებელი მიზეზების გამო, რაც კონსტიტუციურადაც რეალურად ეწინააღმდეგება ეროვნული ბანკის პოზიციას. რეალურად სულხან, ამ პროცესმა და ეროვნული ბანკის ასეთმა ქმედებამ დაგვანახა, რომ ეს ინსტიტუტი არ ყოფილა დამოუკიდებელი. თუ გახსოვთ, ამას წლების განმავლობაში თქვენს ეთერშიც ვიცახდი, მათ შორის, რომ ეროვნული ბანკი თავის საქმიანობაში არასდროს არ ყოფილა სამსახურო დამოუკიდებელი და მით უმეტეს ის პრეცედენტი, რაც მოხდა გულისხმობს იმას, რომ ნათია თურნავა დაინიშნა ეროვნული ბანკის პრეზიდენტად, ანუ ადამიანი, რომელიც მთავრობაში იყო და ეკონომიკის მინისტრი იყო, სტადია კიდევ უფრო მეტად ლოგიკური გახდა ის პათოსი, რომ ეროვნული ბანკი არ ყოფილა დამოუკიდებელი. ამ ყველაფერს კი უკვე საზოგადოებაში სავსებით ბუნებრივი და ლოგიკური რეაქცია მოყვა. სიმართლე რომ გითხრათ, ის პროცესები, რა პროცესებიც მიდის, ჩვენ სამწუხაროდ კიდევ ვერ ხვდებით, რაოდენ დიდი საფრთხე გვაქვს ახლა ამ ეტაპზე. რა ტიპის საფრთხებზე შეიძლება იყოს ამ პრეცედენტით საუბარი სამომავლოდ გრძელვადიან პერიოდში? რა რისკებს შეიცავს ეს გადაწყვეტილება? ყველაზე მთავარი საფრთხე ეს არის ეკონომიკა და საფინანსო სექტორი. ზოგადად ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ეროვნული ბანკი თავის პოლიტიკაში უნდა იყოს დამოუკიდებელი იმისათვის, რა და თუ ქვეყანაში გარკვეული გამოწვევები, თუნდაც ეროვნული ბანკი, თუნდაც ინფლაციის მიმართულებით ან თუნდაც ვალუტის კურსის მიმართულებით შეიქმნა, ეროვნული ბანკი უნდა იყოს პოლიტიკის გამტარი, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში საფინანსო უსაფრთხოებას. როდესაც ეროვნული ბანკი დამოუკიდებელი არ არის და ეს საქვეყნო ეკონომიკებში, სხვადასხვა ეკონომიკაში აღიარებულია და ლიტერატურაშიც ასეა, როდესაც ეროვნული ბანკი დამოუკიდებელი არ არის, მისი განხორციელებული პოლიტიკა ვერასდროს ვერ გამოიღებს შესაბამის შედეგს, იმიტომ რომ ეკონომიკური აგენტები, ანუ ჩვენ, მე და მათ შორის თქვენ, ბატონო სულხან, უბრალოდ სხვანაირად მოვიქცევით, რაციონალურად მოვიქცევით ჩვენ არ ვენდობით ეროვნული ბანკის პოლიტიკას და ისე განვაღვითარებთ ჩვენს ასე ვთქვათ ქმედებებს, რომ ეს ქმედებები იქნება ეროვნული ბანკისგან დამოუკიდებელი. Упро мартиватас რო ვთქვათ, აღნიშნული ქმედებები საფრთხეს უქმნის თან ძალიან დიდ საფინანსო სექტორს. ჩვენ დავინახეთ ნახლად, რომ როდესაც დაიწყო ეს პროცესი გუშინ წინ ლარმა უკვე განიცადა დევალვაცია. ჩვენ ნახეთ, რომ პირველ ჯერზე დაახლოებით 3-4 თეთრით გაუფასურდა, შემდგომში ეროვნულმა ბანკმა ინტერვენციები დაიწყო ამ პროცესის შესაჩერებლად, თუმცა ზეწოლა ლარის კურსის გაუფასურებაზე არის. ახლა შედარებით სტაბილურობა კურს აქვს, თუმცა ისევ და ისევ ეს გაუკვირდება თუ გაგრძელდა, რაც ახლა ჩვენ გვაქვს, ეს ინტერვენციები საბოლოო ჯამში არ იქნება ეფექტიანი და ლარი მაინც გააგრძელებს გაუფასურებას. აქედან გამომდინარე, მთავარი პრობლემა არის ისევ და ისევ სახეზე. ნათია თურნავა რჩება
ეროვნული ბანკის პრეზიდენტად და თავისი დარჩენით და იმ განცხადებებით, რაც ყოველდღიურად გვესმის, საფრთხეს უქმნის მთლიანად საფინანსო სისტემას და საფინანსო სისტემაზე საფრთხის შექმნა კონკრეტული ადამიანების დაზარალება და მეტი არაფერი. მით უმეტეს, ახლა ჩვენ კარგად გვახსოვს, მათ შორის გუშინ მსოფლიო სავალუტო ფონდის განცხადება, ისინი შეშფოთებულები არიან ეროვნული ბანკის განვითარებული მოვლენებით. შეგახსენებთ, რომ მსოფლიო სავალუტო ფონდი არის ფონდი, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოს ეხმარება, რომ ფინანსური სექტორი კიდევ უფრო მეტად განავითაროს. ცხადია, თუ ჩვენ დავკარგეთ ნდობა საფინანსო ინსტიტუტების, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების, ჩვენ უბრალოდ დაფინანსებებს ვეღარ მივიღებთ იმისათვის, რათა ჩვენი ერგვარი საფინანსო სისტემა მაქსიმალურად დახვეწოთ და განავითაროთ. ანუ რომ შევაჯამოთ, საბოლოო ჯამში ქვეყანა და ქვეყნის საფინანსო სისტემა არის ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. ეს არის ერთი ნაწილი და მეორე ასევე, რაც მათ შორის, ბატონო, და ეროვნული ბანკის იმიჯი ხომ საკმაოდ შეირყა, იმიტომ რომ ბანკებსაც ჰქონდათ საპირისპირო პოზიცია. აბსოლუტურად თავდაპირველად აქეთკენ მივდიოდი, რომ ეროვნული ბანკის იმიჯი შერყევა, აი მაგას ვამ, ჩვენ კიდევ ვერ ვაცნობიერებთ რა ხელა საფრთხეა, როგორც ინსტიტუტი, როგორც ეროვნული ბანკის იმიჯი ირხევა. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ქვეყნის საფინანსო მდგრადობას უჩლის ხელს და მეცაც გეტყვით, რა სცენარითაც არ უნდა განვითარდეს დღეს საქართველოში მოვლენები, თუნდაც ნათიათ უნავა გადადგეს და ასე შემდეგ და გაიწვიონ უკან ეს ერთგვარი განცხადება, ნებისმიერ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს, როგორც ინსტიტუტს დაშირდება წლები იმისათვის, რათა ეს იმიჯი, ეს უარყოფითი იმიჯი ჩამოირიცოს. ანუ რეპუტაციული ზიანი მიადგა საკმაოდ მძიმე. ეს რეპუტაციული ზიანი მხოლოდ ერთი გადაწყვეტილებით ვერ აღდგება. პრაქტიკაში ეს უნდობლობა, როდესაც დაინერგება, შანსი არ არის, რომ ერთ დღეში რეპუტაციული ზიანი აღდგეს. და შემდგომში, როდესაც ქვეყანას მერთმა არქანს და მაგალითად კრიზისი რო ქონდეს, ან ინფლაციის წნეხი გაიზარდოს, ან კურსის დევალვაც, კურსი გავარდეს და ასე შემდეგ, ეროვნული ბანკი თავის პოლიტიკას შეზღუდული იქნება. რატო იქნება შეზღუდული? ხო, ეროვნული ბანკი პოლიტიკას რო გაატარებს, ადეკვატური რეაქცია საზოგადოების მხრიდან ამას არ ექნება, იმიტომ რომ ხალხი აღარ ენდობა ეროვნულ ბანკს. აქედან გამომდინარე, ეროვნული ბანკის პოლიტიკა იქნება არაეფექტიანი და შესაბამისად ის პრობლემები, რაც გამოჩნდება და თუ გამოჩნდება ეკონომიკაში, დარჩება ისე და ამას შეეწირება ხალხის კეთილდღეობა. გასაგებია, ხალხი ახსენეთ თქვენ, ცოტა ბუნდოვანია, შესაძლოა გასაგები არ იყოს მათთვის, მაგრამ მარტივად რომ ახსნათ საზოგადოებას, ეს რა ფორმით შეეხება? საზოგადოებას ეს მრავალი ფორმით შეიძლება შეეხოს. პირველი მაგალითად, როდესაც ფასები გაიზრდება. როდესაც ფასები იზრდება, ეროვნული ბანკის თავარი მოვალეობა რა არის? თავარი მოვალეობა არის ის, რომ შეაჩეროს ქვეყანაში ფასები ზრდა. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ რეპუტაციული ზიანი ექნება, მის პოლიტიკას შეიძლება აღარ ენდოს ხალხი და შესაბამისად ეროვნული ბანკის პოლიტიკამ ფასები ვეღარ შეზღუდოს და ფასებმა კვლავ გააგრძელოს ზრდა. აქედან გამომდინარე, ქვეყანა და მოსახლეობა დაზარალდება. ეს ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი შეიძლება იყოს იგივე ეროვნული ვალუტა. იმ შემთხვევაში, თუ ხალხი არ ენდობა ეროვნული ბანკის პოლიტიკას, ეროვნული ვალუტა შეიძლება იყოს არამდგრადი და ახასიათებდეს მერყეობა. აქაც რა საკურველია, როგორც მოსახლეობა, ისე ბიზნესი შეიძლება დაზარალდეს. რაც შეეხება ბანკებსაც, მინდა შევეხო და ერთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია თქვენგანაც გავავრცელო, არის საზოგადოებაში ესეთი აღქმა, რომ შეიძლება მთლიანად ჩამოიშალოს საქართველოს საფინანსო სექტორი. ამას ვიმიჯნები, ეს ამ ეტაპზე მე რასაც უყურებ ჩემი შეხედულებით, შეუძლებელია, რადგან ჩვენ ვნახეთ კომერციული ბანკების პოზიციებს, ისინი იზიარებენ დასავლეთის მიერ გატარებულ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით არჩანს კონტურები, რომ იგივე დასავლურმა საფინანსო ინსტიტუტებმა ქართული ბანკები დაასანქციონ. თუმცა ისევ და ისევ პრობლემა არის ის, რომ ძალიან დიდი ბუნდოვანება და გაურკვევლობაა, ბატონო სულხან, დღეს საქართველოში. ეს გაურკვევლობა კი ისევ და ისევ საფრთხეს გვიქნის ჩვენ საფინანსო სისტემის ჩამოშლა და ნიშნავს ადამიანების ფაქტობრივად დანაზოგების იქნება ეს, თუ ასე შემდეგ, ამ ყველაფრის ფაქტობრივად უკანა პლანზე გადაწევას და ადამიანების კიდე უფრო მეტად ძალიან დიდი დარტყმის მიყენება. აქედან გამომდინარე, აქამდე არ უნდა მივიდეთ, ისევ და ისევ უნდა დავამშვენო მოსახლეობა, ჯერ ამის ნიშნები არ ჩანს, მაგრამ ის გარემოება, რაც არის, ეს უკვე დამაზარალებელია ჩვენთვის. გარკვეულ ზარალს აუცილებლად ნახავთ. როგორც აღნიშნეს, შეიძლება იყოს ინფლაციის მაჩვენებლები, ეროვნული ბანკის არამდგრადის პოლიტიკის გამო, გასვლითი კურსი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ერთადერთი, რაც ახლა უნდა განხორციელდეს, სასწრაფო წესი უნდა გადადგეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და უნდა გაიწვიონ აღნიშნული, ასე ვთქვათ, განცხადება, რადგან შედარებით მაინც დასტაბილურდეს მდგომარეობა. გასაგებია, რაც შეუძლებელია, საფინანსო სისტემა უნდა ესმოდეს ყველას, რომ სათანაშო არ არის და ჩვენი ყოველი ადამიანის კეთილდღეობა არის მიბმული საფინანსო სისტემაზე და კონკრეტულად მოდიში და ერთი ადამიანის ხუშტურს არ უნდა შეეწიროს ადამიანების კეთილდღეობა და განვითარება.
და ეს ერთი ადამიანი არის ოლიგარქად წოდებული. ბატონო ნოდარ, ბოლოს რომ ვთქვათ, დანაზოგებთან დაკავშირებით გაჩნდა ერთგვარი შიში საზოგადოებაში. რა ტიპის საფრთხეები შეიძლება არსებობდეს სამშობლოში? ანუ აი ზუსტად მაგაზე ვსაუბრობდი, რომ დანაზოგებს რაც შეეხება, აი წარმოვიდგინეთ, ეს სიტუაცია დანაზოგებს საფრთხე შეექმნებოდა, როდესაც მაგალითად წარმოვიდგინოთ შემთხვევა, როდესაც ადგებოდა დასავლური ბანკები, საფინანსო ინსტიტუტები და ჩვენს კომერციულ ბანკებს დააჯარიმებდნენ. ამ შემთხვევაში ამის კონტურები არ ჩანს ისევ და ისევ. აქედან გამომდინარე კი ერთი პრობლემა იყო ის, რომ იგივე ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული მათ შორის TBC ბანკის აქციები ან თუნდაც საქართველოს ბანკის აქციების ფასი მნიშვნელოვნად დავარდა, მაგრამ დღეს, რასაც ვალდერმე თვალს და გუშინ საღამოსაც შედარებით დასტაბილურდა მდგომარეობა. ანუ აქაც საფრთხე აღარ არის. ერთადერთი არნაბრები საფრთხე შეიძლება მაშინ შექმნოდა, როდესაც დასავლეთი დაასაქციებდა ჩვენს კომერციულ ბანკებს. თუმცა ისევ და ისევ ეს ასე არ მოხდა. ანუ კომერციულ ბანკები რო დასანქცირებული იყვნენ, მოკლედ ადამიანები ჩავარდებოდნენ პანიკაში, მარტივად რო თქვათ, ეს ადამიანები მივიდოდნენ ბანკში და ყველა მოითხოვდა თავის დანაცვას და ცხადია ეს უკვე საფინანსო სისტემის ჩამოშლას ნიშნავს. მაგრამ არსებული მდგომარეობით საფინანსო სისტემა, ანუ კომერციული ბანკები მდგრადობას ინარჩუნებენ, იმიტომ რომ მათ საფონდო ბირჟაზე მათი ასე ვთქვათ ღირებულება აქციების სტაბილურდება, დასავლეთის მხრიდან სანქციებს არ დაუწესებენ, იმიტომ რომ ინარჩუნებს კომერციული ბანკები თავიანთ პოზიციას და აქედან გამომდინარე მე მოლოდინი არ მაგ და მოსახლეობა მინდა ამ ეტაპზე დავამშვიდო, რომ ესე ასე ვთქვათ ეს ანაბრების პანიკური გამოტანის აუცილებლობა საფრთხე არ არის, რადგანაც ბევრი ბალიშიც არსებობს, რაც აქვს კომერციულ ბანკებს იმისთვის, რომ თავი დაიზღვიონ. მდინარე მოსახლეობა უნდა დამშვიდეს, თუმცა ერთსაც დავამატებ, ეროვნული ბანკის პოზიცია, თუნდაც კომერციულ ბანკებთან, როდესაც მათ თქვეს, რომ ისინი ბრძანებას უნდა დაემორჩილონ თურმე და როგორც ეროვნულმა ბანკმა თქვა, მათაც უნდა გაუხსნან და შესაძლებლობა და წმომამისენ ოთაფარცხალაძეს ანგარიშებზე, ეს ფიქცია პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ გასაგებია ეროვნული ბანკი არის რეგულატორი და მას შეუძლია რომ გარკვეული რეგულაციები დაუწესოს კომერციულ ბანკს, მაგრამ ეროვნული ბანკი ვერასდროს ვერ გადაუწყვეტს კომერციულ ბანკს, ვის გაუხსნას ანგარიში, ვის გაუყინოს და ასე შემდეგ. კომერციული ბანკი ერთი კომერციული ორგანიზაცია, რომელიც თვითონ განსაზღვრავს, როდის ვის რა მოცულობის თანხა ასე ვთქვათ მისეს. ეს არის უბრალოდ დამუქრება, ეს არის პოლიტიკური განცხადება, ცხადია, ესე ძალიან ცუდია და აქედან გამომდინარე ესეც მოკლედ ცუდი მდგომარეობა, მაგრამ კომერციული ბანკი არის დამოუკიდებელი თავის ამ კონკრეტულ საქმიანობაში და ეროვნული ბანკი თუ ასე გააგრძელებს ასეთი ტიპის განცხადებებს, კარგი დრო ნამდვილად არ უწერია და უნდა მოეგონ ნამდვილად გონს. ისე და ესე გავიმეორებ, საფინანსო სისტემა სათამაშო არ არის და ყოველი ჩვენი ნაბიჯი, ყოველი ჩვენი ესეთი არაადეკვატური განცხადებები ფაქტობრივად დანის პირზე გავლა არის და არ არის ეს მარტივი საქმე. ამიტომ ყველამ უნდა აიღოს თავისი წილი პასუხისგებლობა და ჩვენ კარგად ვნახეთ იგივე ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტების საბჭოს წევრები, რომლებმაც დატოვეს აღნიშნული პოსტი, ესე გარკვეული პასუხისგებლობაა და გარკვეული სიგნალია, რომ ესე იგი ქვეყანაში რაღაცა კარგად არ ხდება. ამიტომ მათაც უნდა, ვინც დაარჩა, უნდა აიღონ თავისი წილი პასუხისგებლობა და ცეცხლს არ უნდა ეთამაშა. გასაგებია. მადლობა ბატონო ნოდარ, გემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ეს იყო ნოდარ სირბილაძე, ეკონომისტი, რომელიც გვერთვებოდა დისტანციურად. გადმოვდივართ და თემაზე ვაგრძელებთ საუბარს უკვე ჯემალ ანანიძესთან ერთად, ეკონომისტი, ასევე პარტია საქართველოსთვის წევრი. მოგესალმებით ბატონ ჯემა. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებლებს. მოდით ჩვენ საუბრობთ ეროვნული ბანკის ბოლო დროს პრეცედენტულ გადაწყვეტილებაზე და ეს ფასდება ეკონომისტების მხრიდან საფრთხის შემცველად. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ტიპის საფრთხეები შეიძლება შექმნას ეროვნული ბანკის ამგვარმა გადაწყვეტილებებმა? თქვენი ხედვა როგორი არის? ერთი მადლობა რომ მომიწვიეთ. მინდა გითხრათ, რომ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა ეს არის დამოუკიდებელი ქვეყნის ერთ-ერთი ატრიბუტიკა, ერთ-ერთი იმიჯი, რომ საფინანსო სისტემა, საბანკო სისტემა არის დამოუკიდებელი და კანონითაც ის ანგარიშვალდებულია პარლამენტის წინაშე, ანუ საქართველოს მთავრობას ის არემორჩილებს ცალკე. თუმცა ამ დღეში სულ სხვა რეალობა ვიხილეთ. და ეს ქვეყნის დამოუკიდებლობის ნიშანია ვეთქი, მაგრამ დღეს რაც ნახეთ და გუშინ რაც ნახეთ, შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანას დამოუკიდებლობაც კი აღარ აქვს. ეს კანონი და მიღებული გადაწყვეტილები იყო აშკარად პრორუსული, რუსული აქცენტის და მე ხანდახან თაბეჭდილება მშება, რომ იმდენად სწრაფად ისვლება მოვლენები და მთავრობაც იმდენად პრორუსულ გადაწყვეტილებას ღებულობს, რომ აქ რო აქცენტს ვაკეთებთ მხოლოდ ბატონ ბიზინა ივანიშვილზე, მე მგონია, რომ ჩვენს მთავრობას პირდაპირი კავშირი აქვს, კონსულტანტი ყავს რუსეთი და რომელიც აძლევს მითითებებს. უბრალოდ იმ ერთი კაცის უკან ვართ ამოფარებული, რომ ამ ერთს დაბრალდეს. მთლიანად ხელისუფლება არის გადართული რუსულ პროპაგანდაზე, რუსულ ორიენტაციაზე და აი თუნდაც ნახოთ
კონსტიტუცია, რომელიც მიიღო პარლამენტმა და ბოლო 78 პუნქტში ჩაწერა, რომ მომავალი ხმედებები უნდა იყოს საქართველოს გაწევრიანება ევროპულ და ევროატლანტიკურ სისტემებში, ნასვლად ამისა მის კრიტიკას იწყებს. ანუ რაც ჩაწერა კონსტიტუციაში ხალხის მიერ არჩეულმა მთავრობამ, აი ამ პარლამენტმა უარყო მის მიერვე კონსტიტუციაში შეტანილი მუხლი. ასევე 21-24 წლები ევროპული ორიენტაციის სახელმწიფოს ხელისუფლების სამოქმედო გეგმა პირდაპირ ასია დასათავრებული, მაგრამ ყველა ამას ხაზი გადაუსვა. ამას რა თქმა უნდა მოსახლეობა თავის შეფასებას მიიღებს, მაგრამ ცუდია, რომ აქცენტს ვაკეთებთ რუსეთზე და გადაწყვეტლება მიიღო როგორ. იმდენად მოკლე ვადაში მოხდა გადაწყვეტლების მიღება. თუნდაც ჯერ თურნავას იმ თანამდებობაზე მოხვედრა რამდენად პრობლემური იყო, შექმნეს დამატებითი თანამდებობა პირველი ვიცე-პრეზიდენტის ეროვნული ბანკის, რომ აი პრეზიდენტის წარდგენის გარეშე ყოფილიყო პიროვნება, ვისაც მართავდა ხელისუფლება და მართლაც სწორად ითქვა, რომ ის ხელისუფლების სისტემაში ნამუშევარი პიროვნება იყო და ობიექტური ვერ იქნებოდა. უბრალოდ ასეთი გადაწყვეტლები მიიღოს. შემდეგი მომენტი, რაც არის რისკის მანიშნებელი, ისა, რომ აი ერთი ადამიანისთვის თურნავამ განაცხადა, რომ ჩვენ არ მიგვიღია ერთი ადამიანისთვის ეს გადაწყვეტლება. მე მგონი უმჯობესი ყოფილიყო ერთისთვის რომ მიიღო, თორემ ამით მთლიანად დერეფანი გაიხსნა. როგორც სამომავლოდ როგორც ანალოგიური დასამცირების ქვეშ მოექცევა ვიღაცა ხომ ყოველას ექნება, რომ სამ არ დაადანაშაულებს საქართველოს ვთქვათ ის უწყებები, სასამართლო, პროკურატურა, მანამდე მას უკვე გზა ხსნილი აქვს. სხვათაშორის ეს არგუმენტი, როცა მოვისმინეთ, გაჩნდა ასეთი შთაბეჭდილება, რომ ეს სამზადის იმის იმისკენ, რომ სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილს ემუქრება სანქციები და ამ ფორმით ცდილობენ, რომ მას ემუქრება სანქციები ამ მისი ქონების ძირითადი ნაწილი რამდენად საქართველოში ამ ქვეყნის გარდა ცალკე საკითხია, მაგრამ ეს ფაქტიურად აძლევს საშუალებას, რომ სანამ საქართველოს სასამართლო გამოიკვლიოს, მანამდე კონდეს რო გადარეცხვის და საქართველოს თავრობა ექნებოდა ობიექტური ხალხის წინაშე მართალი, თუ აი ამ ფარცხალის შემთხვევაში გაუჩერებდა გადარეცხვებს, გამოიკვლიოდა დაჩქარებულად მოკლე დროში და ეთქოდა, რომ ეს კაცი არაა დამნაშავე და კი ბატონო კი აღიარა, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ არაა დამნაშავე და ვაძლევთ უფლებას, რომ თავისი ქონება გადააფორმოს, გასცეს. ნუ ახლა ის რომ ეკლესია გადააფორმა და რაღაცა ეს ან ქონება როგორ ნახა ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ნიშანდობლივი რა, რომ ეს პიროვნება თვითონ ვირ იყო, ვისთან ერთად დაასანქცირეს, დაასანქცირეს რუსეთის უშროების სამსახურის მაღალჩინოსანთან ერთად მოყვა სიაში და ერთად მოყვა ფარცხალაზის იქ სანქცირების სიაში, რომ მათ ერთად ქონდა რუსკართველი ოლიგარქი, რომელიც აგენტად არის წოდებული. თვითონ რუსკართველი და აღმოჩნდა, რომ თავი გამოიდა საქართველოს მოქალაქია, ერთი მოქალაქე დავიცვათ და 21 წელში მას რუსეთის მოქალაქეობაც ჰქონია მიღებული, რომელიც კიდე კანონდარღვევაა და აი ამდენი ხნის განმავლობაში რომ არღვევდა ამას, თუნდაც ამიტომ უნდა მოსთხოვა პასუხი და ვნახოთ ახლა როგორი თანმიმდევრული იქნება საქართველოს ხელისუფლება, რას გაატარებს ფარცხალაზის მოქალაქე. გავთ კი მის მოლოდინი, რომ თანმიმდევრული იქნება ამ შემთხვევაში ხელისუფლება ამ პოლიტიკის მიხედვით. რაც აქამდე განხორციელდა, იმიჯი შეიქმნა, რომ ყველაფერი უნდა იყოს რუსულზე ორიენტირებული. ვინმე თუ გააკრიტიკებს პოლიტიკას, იტყვიან ომის პარტია, რაღაცის პარტია, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რაში რატო დაასანქცირეს? ეს ყველამ ვიცით, მაგრამ მაინც ნიუანსები და ეს პიროვნება, რომელიც ბიზნესმენი, რუსკართველი ბიზნესმენი თუ როგორცაა მოხსენიებული, გავლენას ახდენდა საქართველოს ხელისუფლების ქვეყნის გადაწყვეტლებებზე, თვითონ რუსეთის დუმის წევრები, იცი კალაშნიკოვი და სხვაები სახელდება, რომ დიდი გავლენა იქონია რუსეთ საქართველოს შორის საავიაციო მიმოსვლის აღდგენაზე, დიდი გავლენა იქონია უვიზო რეჟიმის შემოღებაზე და ფაქტიურად ეს პიროვნება ხელს უწყობს რუსეთს აუაროს გვერდი საერთაშორისო სანქციებს, ფული შევიდეს რუსეთში, რომელთაც ჯიღუპება უკრაინელიც, რუსიც, მათ შორის სამწუხაროდ ქართველებიც ჯიღუპება და ყველა მიცოდეთ, რომ აი ასეთი პოლიტიკით ისევ ჩვენს ქართველებსაც ჯიღუპავთ და ის ყველა გარდაცვლილი აი ასეთი ხალხის ზურგზეა და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ამ ქართული ოცნები და მე მგონი სიტყვა ქართული აღარაფერი შეიძლება, მხოლოდ ოცნება, რომელიც იძლევა დაპირება სხვაზე, ზეგე, ვიღაცის შიშით, რაღაცის შიშით, ომი გინდათ, რაღაცა გინდათ და საერთოდ არის ეს ფსიქოლოგიური მომენტი. ხალხში უნდა გააძლიერო ის, რისი შიშის და მოლოდინის აქვს ხალხს და ხალხში იყო გარკვეული რისკი, რომ იქ რო დაიწყო ომი, მართლაც ჩვენთანაც ხო არ დაიწყება ომი საქართველოს წინააღმდეგ და აი ეს ამ ტენდენცია ააგორეს, ითამაშეს და მიიყვანეს ყველა გამკრიტიკებელი და საღი აზრით მოაზროვნეც, რომ აი ომის პარტიაც მონაწილეს და თვითონ საზოგადოება დააპირისპირეს ერთმანეთს. ხალხს ერთმანეთთან მისამლებაც არ უნდა, რომ შენ ამისკენ ხარ, შენ იმისკენ ხარ. ნათლად იმისა, რომ გავერთიანდეთ, ქართული პოლიტიკა გავატაროთ,
დავინახეთ რა რისკების ქვეშვად, როცა სხვა ქვეყანა არ მოგვაწვის რაღაცას, ჩვენ რისი გაკეთება შეგვიძლია. ნასლად ასეთი პოლიტიკისა, რომ თუნდაც ხორბლის წარმოება გავზარდოთ, აგროული პროდუქცია გავზარდოთ, სხვაგან სათფურში მოყვანილი არ ვეყიდოთ. ნასლად ამისა, ან უცხოეთში არ გადიოდეს ჩვენი მოქალაქე, რომელიც დავკარგეთ ფაქტიურად, სხვა ქვეყნის მოქალაქეებს უწყობთ ხელს და ყველა კანონი, რაც ბოლო ერთ წელიწადში მიიღო, იყო რუსეთზე გათვლილი. რუსეთის მოქალაქის პრივილეგია, რუსული ბიზნესის პრივილეგია, და არ მონაწილეობა არ ამ ღონისძიებებში, რომელიც სანქციის სახით ტარდებოდა სოციალურ მასშტაბში. დიახ, ნათია თურნავას გადაწყვეტილების შემდეგ ნახეთ ჩვენ ერთგვარი დემარში მოადგილეების მხრიდან, ერთის მეორეს მიყოლებით დატოვეს თანამდებობები და ფაქტობრივად ის დარჩა მარტო ამ სისტემაში. რაზე მიუთითებს, რომ თურნავას მოადგილეები განუდგნენ პირველივე წელს? საერთოდ თურნავას საკმაოდ დიდი ძალაუფლებები აქვს, როგორც ჩანს. ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ეროვნული ბანკის საბჭომ და არა ერთმა პიროვნებამ. თუ ასეთი ერთპიროვნულად მიიღება და მოსაზრება გამოითქვა, რომ არ იყო შეთანხმება მათთან, ვინც თანამდებობა დატოვა. რა თქმა უნდა, შეთანხმება არის განსჯა და ასეთი განხილვას არც დაელოდებოდა, იმიტომ რომ ეს იყო მართული პროცესი. მართული პროცესი იყო მთავრობისგან თუ ოლიგარქისგან თუ გარედან, უბრალოდ მართული პროცესი იყო, რომ დაჩქარებულად მომხდარიყო ეს გადაწყვეტილების მიღება და თანას თურნავამ რო დაიწყო, რომ აი ერთ პიროვნებისთვის კი ეს საერთოდ არ უნდა ეხსენებინა, თქო რომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს მოსახლეობას რაღაცას ხელ შეუწყობს, რომ რაში შეუწყობს ხელს, რომ ვინც დამნაშავეა, ვინც სანქციის ქვეშა, ამას რო ხელს გაუმართავ, ესა საქართველოს მოქალაქეზე ხელი შეწყობა. ეს არის საშინი პრეცედენტი, რომ ემზადებიან ნელა-ნელა ის, ვისაც გასაქცევი ექნება და ხვალეზეგე რა დრო დადგება როგორი. საერთოდ საქართველო ვერ შედგა რატომ ყავს დემოკრატიულ ქვეყანად. არის ასეთი ინდიკატორი, ორი არჩევნების წესი. თუ ერთხელ ხელისუფლებას მიიღებ დემოკრატიულად და პროტესტის გარეშე, აი რომ გავა 5 წელი, 10 წელი თუ 20 წელი და შენს თუ შეგეძლება რომ ასევე დემოკრატიულად გადასცე ხელისუფლება სხვა პარტიას, სხვა მმართველ გუნდს, მაშინაა დემოკრატია და ქართულოსნებას მიყავს იქეთკე რომ ან შეინარჩუნოს ძალათი ხელისუფლება, ან ძლიერი საპროტესტო ტალღა წამოვიდეს, რომელიც ქვეყანას დააზარალებს და ეს შეინარჩუნოს რა ხელისუფლებას უკვე მეორე საკითხია. საშიში ტენდენციები, რომელიც სამომავლოდ ჯერ არ ჩანს და მეორე რისკი, ბანკების რისკი. შეიძლება საქართველოს ეროვნულ ბანკს და ბანკერს საერთაშორისო გადარიცხვები შეუჩერონ. აი ცალკეულმა კომერციულმა ბანკებმა სწორედ იმიტომ გამოხატა პროტესტი, რომ მათ აქვს აქციები განთავსებული, აქვს თავისი პრესტიჟი და მას არ დაუბლოკონ და არის ეს რომ საერთაშორისო გადარიცხვები შეიზღუდოს, რაც ნიშნავს რომ უცხოეთში წასულები ვეღარ ჩამოურიცხავენ თავიანთ ოჯახებს თანხას და ასეთი რისკები იქნება. ვერც სხვა ქვეყნიდან შემოსული ბარათს ვერ გამოიყენებს, რომ თანხა ჩამოვიცხოს საქართველოში. აი ასეთი ფინანსური საბანკო კრიზისის ქვეშაც დავდგებით და პლუს ამას საქართველოს და ნებისმიერი ქვეყნის საბანკო პოლიტიკა იმართება საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის აქტიური მხარდაჭერით. პირდაპირი მხარდაჭერა, იქ არის სესხები, გრანტები სხვადასხვა. აი ამას თუ ჩამოგვაშორებენ, ჩვენ დამოუკიდებლად ჩვენს ეკონომიკურ სისტემას ვერ შევინარჩუნებთ. 90-იან წლებში რომ იყო ჰიპერინფლაცია, ნახევარ წელიწადში ასეთი პროცესები დაიწყება, შეუქსევადი თუ აი ამას სწორი მიმართულება და სწორი რეაგირება არ მოეცემა მოკლე ხანში. კეთილი, თქვენი ხედვა გვაინტერესებს ეს რიგით მოქალაქეზე როგორ აისახება ეს პროცესი, ყველაზე მეტად ეს კითხვა ჩნდება ახლა, იმიტომ რომ რიგით მოქალაქეზე. რიგით მოქალაქეს არის მისახლა რა ხდება, რა პროცესი არის ქვეყანაში, მას აინტერესებს, მას როგორ შეეხება. Ну დავიწყოთ პირადული ინტერესი, რომ ხან რიგითი მოქალაქე ვთქვით. მას, რა თქმა უნდა, ქვეყნის იმიჯის, ქვეყნის მომავალი განვითარებაც აინტერესებს და ეს დამაზარალებელი იქნება, იმიტომ რომ ბევრი რამ გაკეთდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით ქვეყანაში და თუნდაც ამ ქალაქშიც, რომელსაც ჩვენ ვერ მივიღებთ, ანუ ასეთ ზოგად კეთილდღეობას ვერ მივიღებთ, მაგრამ პირადად საბანკო ანგარიშები, ვისაც აქვს ანაბრები თუ აქვს ამ მოსახლეობამ თუ შეძლო იმდენ ანაბრები შექმნას, მათი ანაბრებიც გაუფასურდება სავალუტო კურსის ცვლილების გამო. რა თქმა უნდა, დაიწყება მკვეთრი ცვლილება საფასო პოლიტიკის და შეიცვლება ფასების და რაც კიდევ უფრო გააუარესებს. მათ შორის ალბათ ლარის კურსის დაცემა ერთ-ერთი და ეს ვალდებულებები, რომელიც აქვს სესხის სახით, მისი გადახდას გაძვირდება. ანუ ყველა მხრივ რა კუთხითაც გვაქვს ფინანსები, შემოსავლები გაუფასურდება, ჩვენი მუდმივი ხელფასი ნაკლებ შეძენის უნარიანი იქნება, საბანკო ანაბრებიც გაიაფდება და გაიზრდება ფასები. აი ნახეთ, ერთ დღეზე ასეთი განაცხადით დაჭირდა ეროვნულ ბანკს მილიონობით ლარის გამოტანა, მეტნაკლებად ლარის კურსი შეინარჩუნებინა და ეს არის სწორედ ის პოლიტიკა ბევრ ქვეყანაში ასეთი რაღაცა, როგორც კი პოლიტიკური რაღაც, თუნდაც ერთი ზარბაზანი თუ თოფის რო გავარდეს, ისიც კი ცვლის აი ამ უსაფრთხო საბანკო პოლიტიკას. იმდენად ფაქიზია სისტემა და ბიზნესი ვითარდება სტაბილურ გარემოში. არა სტაბილურშიც განვითარდება, მაგრამ ის არ იქნება ინეფექტის მომტანი, რაც სტაბილურში. მოსახლეობის დღეს და ხვალ ასე რისკი არა, მაგრამ
ყოველ შემთხვევაში თუ ეს ტენდენცია დააფიქსირა და სხვა გადაწყვეტილება არ მიიღო ეროვნულმა ბანკმა გამოჩნდება რომ ყოფილა არასტაბილური, არადამოუკიდებელი და ერთ-ერთი რიგითი უწყება, რიგითი განყოფილება ყოფილა საქართველოს მთავრობისა, რასაც კანონსაც ეწინააღმდეგება და ხელისუფლება სადაც კანონს არ იცავს, მოსახლეობას ყოველთვის უნდა ეშინოდეს რომ ხვალე ზეგერს ხელისუფლება რას მოიმოქმედებს, არავინ არ იცის თუ კანონზე მაღლა დგას ადამიანთა გარკვეული კატეგორია. კეთილი, აი ბოლოს რომ შევაფასოთ უკვე ბანკების რეაგირება რამდენად ადეკვატური იყო მათი განცხადება იმის შესახებ რომ ისინი აპირებენ რომ დაემორჩილონ საერთაშორისო მოთხოვნებს პარტნიორი ქვეყნების კრედიტ. არის გარკვეული საერთაშორისო სტანდარტები, რა თქმა უნდა. და წინააღმდეგობაში რომ წავიდა ეროვნულ ბანკთან, ეს სამომავლოდ რაიმე გართულება სხვა არ გამოიწვევს ამ ორი ინსტიტუცია შორის. არის რომ იყოს ეროვნულ ბანკთანაც წინააღმდეგობა გარკვეული კუთხით და კონსტიტუციის ბანკს თავისი პოლიტიკა, თუ ვერ თანხდებიან, არის სამართლებრივი გზები რომ აი როგორ გადაწყდეს და ვინა მართლაც რომ პირდაპირ დირექტივულად მე რო გიბძანე და შენ ეს არ გააკეთო ან გაუხსენი გადარიცხვები, ასეთი არ ხდება. ყველა ბანკს აქვს თავისი დამოუკიდებელი პოლიტიკა და ეს პოლიტიკა თუ არ შეესაბამება ზოგადად საბანკო პოლიტიკას, ამ შემთხვევაში გარკვეული პასუხისგებლობა დგება ამ ბანკის წინაშე და სწორად მოიქცა ეს ბანკები, ვინც გარისკა, ვინც მოსახლეობას უთხრა, ჩვენ ვართ სანდო ბანკი, ჩვენ არ ვემორჩილებით და ვართ დამოუკიდებელი ბანკები და როგორ პოლიტიკასაც ვატარებდით, გავატარებთ იმ პოლიტიკას მიუხედავად ხელისუფლების პროგრესული თუ რაღაც ანუ ხელისუფლებაზე უფრო გაბედული ნაბიჯი გადაწყდა. ნაბიჯი გაბედული ნაბიჯი რომ ის უნდა შევაფასოთ და იმ მოუწონოთ ეს ნაბიჯი, მისაბაძი უნდა იყოს ყველა ბანკებისთვის და არნიშნავს რომ ეს ერთადი არასწორი გადაწყვეტილება, არაკონსტიტუციური გადაწყვეტილება გააშეასრულოს სხვა ბანკებმა. შესაძლოა ბანკების მისამართით უფრო გაძლიერდეს სამომავლოდ პროპაგანდა. Ну, ეს აჩვენებს პოლიტიკას, თუ საბანკო პოლიტიკა მოიშალა, ეს ერთ-ერთი მომენტია, ყველა კეთილდღეობა ჩამოიშლება, თუ საბანკო პოლიტიკა იქნება გაუმართავი. მადლობა ბატონო ჯემალ, იმისთვის რომ გვიწვეთ და პასუხობდით ჩემს შეკითხვებს, გემშვიდობებით. მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩემს კითხვებს პასუხობდა ჯემალ ანანიძე, ეკონომისტი, ასევე პარტია საქართველოსთვის წევრი. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროს დაგველოდეთ რამდენიმე წუთში სხვა თემაზე, სხვა სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს.